თუნდაც მაგ ეპიზოდში, რომ ველის ხელი ქალბატონი შეუყვარდა. არის თუ არა ესეც, ანუ გათხოვილი რო იყო ეს ქალბატონი, ჩამატებული ეპიზოდი. აბა სულაც არ იყო ეს ქალბატონი გათხოვილი და ანუ ეს დრამატული ასე ვთქვათ ეპიზოდის დამატებისთვის შეიძლება ეს დაამატეს ეს ეპიზოდის. და ანუ ვახუშტის აქვს მე მგონი, რომ ის არ იყო გათხოვილიო და ვრანგით რა ხანგლეხი იყო და ასე შემდეგ. ანუ არ შეეფერებოდა და ამიტომ მას ეხლა ეს საერთოდ ცვლის მის ზნეობრივ სურათსაც, ხო ეხლა ის მაინც ცოლის წართმევას სხვისთვის ეს ძალიან მძიმე მძიმეა, მაგრამ რაც შეეხება ძალიან მკაცრ ჟამთააღმწერელს, ის შეიძლება უმატებს, მაგრამ შეიძლება მართლაც გათხოვილი იყო, ყოველ შემთხვევაში ნუ ქმრის რეაქცია არ ჩანს. ხო. ჩანს, ვინ იყო ის ქმარი? ხო, ვინ იყო და რატომ არაფერი თქვა და არ გააკეთა და მაგრამ როდესაც წაგვარესო და ისევ ქმარს მიგვარესო, აი ეს ისევ მინდა ამას ხაზი გავუსვა, რომ ამას დათანხმდა.